ჩუბას ვაიდივო დემხალიავო და სურე ვაიდივო მილდესლიავო და ჩუბას ვაიდივო ზუბასლიავო და ზუბას ვაიდივო დემხალიავო და სურე ვაიდივო დემშილიავო და იაკეს ვაიდივო გივოლიავო და გიბელ Svaneti region has significant potential to position itself on the global tourism map by offering a variety of tourism products. With joint effort from the European Union, Sweden and Austria, adventure tourism development in the high mountains regions of Georgia is one of the key priorities. The Svaneti Hiking Festival is a vivid example of excellent coordination among all the involved partners and stakeholders, aimed at promoting summer touring products on international level and enable visitors to discover the hidden gem of the Caucasus Mountains. წელს მსოფლიოს 10 ქვეყნიდან გვყავს 165 მონაწილე, გვაქვს 2დღიანი და 3დღიანი მარშრუტი. 3დღიანი მარშრუტი პეგასუსი, რომელიც დაახლოებით 50 კილომეტრიანია და 3000 მეტრიანი ამაღლების აკრეფას გულისხმობს. იწყება ლენჯერის სოფლიდან. პირველი ჩეკპოინტი გვაქვს უღვირის ტბასთან, მეორე ჩეკპოინტი ადიშის სოფელში და ფინიში ხალდეს ისტორიულ სოფელში. რაც შეეხება ჩვენს მეორე ორდღიან მარშრუტს, დაახლოებით 30-35 კილომეტრიანია, 2000 მეტრიანი ამაღლების აკრეფას გულისხმობს. მათ უსაფრთხოებაზე ზრუნავს როგორც ჰაილენდერის გუნდი, გარდა ამისა ყავს მობილიზებული სამაშველო და სასწრაფო სპეციალურად გამოყოფილი ბრიგადები. I come from Croatia, which is like the country that gave birth to original Highlander. I'm here with 3 other friends from Croatia. This is my 5th Highlander in a year. This one so far is absolutely the most amazing one. The scenery is beautiful. Svaneti region is something out of this world. Honestly, being from Croatia, I knew some basic facts about Georgia, but I didn't know that it was so beautiful. The good thing is that trail is challenging enough, but not too hard. We are actually now trying to already get more friends to join us for next year. I only have superlatives to say about the whole region, Mestia, the stone towers, the mountains around. Like it's something completely different from all of the Highlanders that I ever did so far. ძალიან ლამაზ გზებზე ვიარეთ. ზოგადად სვანეთის ბუნება გამორჩეულია ჩემი აზრით საქართველოს სხვა რეგიონებიდან და მართლა ძალიან მიყვარს აქ მოგზაურობა და განსაკუთრებით ჰაილენდერის პარკლებში, რადგან უფრო სხვანაირ შთაბეჭდილებებს გვაძლევს, ვიდრე სხვა დროს, როცა მთაში დავდივარ. შეგძლებიათ რაღაც. ეს არის თაშმიჯაბი, ნამდვილი სვანური თაშმიჯაბი. ეხლავე ყველას მოგართმევ სვანურ სამზარეულოს უწევ პოპულარიზაციას. ჰაილენდერში შაშანაც მივიღე მონაწილეობა, ზარგასში მიმიწვიეს და იქ ჩავატარე მასტერკლასები. წელს აქ მომიწვიეს და სიამოვნებით მოვედი, რა თქმა უნდა. ეს პროექტი არის ევროკავშირის, შვედეთის და ავსტრიის დახმარებით. სვანეთს ამით ძალიან დიდი მომავალი აქვს. გრეტას პროექტის გამარჯვებული ვარ. სვანურ კერძებში ყველაზე მეტი დამსახურება აქვს ჩემ მებურ ჭიშტვას და სვანურ მაწონში კივის რო ვდებს სვანურ იოგურტს. ეს ძალიან მოწონთ. ჩემთვის პირველი გამოცდილება არის მსგავსი სახის ფესტივალში მონაწილეობის, ზოგადად მოლაშქრე ვარ. ყოველი დღე დატვირთული იყო სხვადასხვა აქტივობებით. დავესწარი ცხობის მასტერკლასებს, ოქროს მოპოვების მასტერკლასს. ბოლომდე შევიგრძენით სვანეთი და მისი ეს განსაკუთრებული მხარე. ამიტომ ძალიან დიდი მადლობა ყველას. ვინც საშუალება მოგცა, რომ აი ასეთი ფესტივალი ჩატარებულიყო. შეიცავდეს ქროს წილაკებს, მიმართლა. ამას ამოვიღებთ. აი რამდენია. სვანეთის DMO ჩვენს პარტნიორებთან ერთად, ევროკავშირის, შვედეთსა და ავსტრიასთან ერთად
კიდევ ერთხელ მასპინძლობთ საერთაშორისო ლაშქრობის ფესტივალს. ყავს უამრავი მონაწილე, გავდივართ სვანეთის საუკეთესო ტერიტორიებს. ყველა მონაწილე არის მოხიბლული. ეს ფესტივალი სვანეთს მოუტანს კიდევ მეტ პოპულარობას სოფლიოს ტურისტულ რუკაზე და ღირსეული ადგილის დამკვიდრებას, რა თქმა უნდა. აქ ყველა ერთად ვეცადეთ, რომ მონაწილეებს აღმოეჩინათ სვანეთი, როგორც საქართველოს მთის დამალული საგანძური. I finished the first, but that doesn't mean I am the first. We are all winners here. This is the main thing of this kind of events. We are all big society of Highlanders. I feel a lot of joy. I have found a lot of new friends, a lot of new connections with people. Svaneti, I came here at the very first time. It's so nice. სვანეთის რეგიონში საერთაშორისო სალაშქრო ფესტივალის ხარდაჭერა ევროკავშირის, შვედეთისა და ავსტრიის მხრიდან ეს არის უმნიშვნელოვანესი კომპონენტი რეგიონის 4 სეზონიანი ტურიზმის განვითარებისათვის. ძალიან მნიშვნელოვანია, როდესაც ხდება საერთაშორისო გამოცდილების გაზიარება ჩვენს ადგილობრივ რეგიონში, როდესაც ადამიანები სწავლობენ თუ როგორ უნდა ჩატარდეს საერთაშორისო ფესტივალები, როგორ უნდა იყოს საერთაშორისო ტურისტები მოზიდული და ეს არის გარკვეული სიახლე, როდესაც ტრადიციული ტურიზმის ელემენტებთან ერთად შემოდის საინტერესო საფესტივალო კომპონენტი და ხელს უწყობს როგორც ინფრასტრუქტურის განვითარებას, ასევე ადამიანურის კაპიტალის ზრდას და განვითარებას, რადგან ამ ფესტივალის ფარგლებში ტარდება უამრავი მასტერკლასი, ადამიანები იღებენ ცოდნას და გამოცდილებას მარკეტინგის კუთხით. მსგავსი ტიპის ფესტივალები ხელს უწყობს ახალი პროდუქტების დანერგვას მაღალმთიან რეგიონებში და ტურიზმის კომპონენტები და პროდუქტები ხდება უფრო და უფრო მრავალფეროვანი, გარდა გასტრონომიული ტურიზმისა შემოდის უკვე ძალიან მნიშვნელოვანი სხვა ტიპის ტურიზმის სერვისები. Thank you very much, Svaneti region, Svaneti people, for providing us with such a life-changing experience that will forever hold a special place in our hearts.